საღამომშვიდობის ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ექო დღის მთავარ მოვლენებს მეცხრე არხის ჟურნალისტებთან ერთად მაია იველაშვილი წარმოგიდგენთ. ბოლო 24 საათის განმავლობაში სამცხე-ჯავახეთში 97 COVID ინფიცირების ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ჯამში ინფიცირებულთა რაოდენობამ 1828-ს მიაღწია. სამხარეო ადმინისტრაციის აპარატის ინფორმაციით ყველაზე მეტი 43 შემთხვევა ისევ ახალციხეში დაფიქსირდა, 19 ბორჯომში, 13 ადიგენში, 9 ასპინძაში, 8 ახალქალაქში, ხოლო 5 ნინოწმინდაში. მოკვლეულია ინფიცირებულთან კონტაქტში მყოფი 123 პირი, კვლევაში რჩება 117 ნიმუში. გასული დღე-ღამის განმავლობაში რეგიონში გამოჯამრთელდა კიდევ 28 პირი და სულ მათი რაოდენობა 422 გახდა. კორონავირუსის დიაგნოზით გარდაიცვალა კიდევ ერთი პაციენტი, 34 წლის ახალციხელი მამაკაცი. შესაბამისად რეგიონის მასშტაბით გარდაცვლილთა რაოდენობა 17-მდე გაიზარდა. გასული დღე-ღამის განმავლობაში რეგიონში დაფიქსირდა 97 ახალი ინფიცირების შემთხვევა. რათედან 3 ადიგენის მუნიციპალიტეტში, 9 ასპინძა, 43 ახალციხე, 8 ახალქალაქი, 19 ბორჯომი, 5 ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში. გამოკვლეულია 123-მდე პირდაპირ კონტაქტში მყოფი პირი და გადაყვანილია თვითიზოლაციაში. დღეს მდგომარეობით თვითიზოლაციაში მყოფება 1782 პირი და ამ დროისათვის კვლევაში რჩება 117 ნიმუში. რაც შეეხება ქვეყნის სტატისტიკას, საქართველოში ბოლო 24 საათის განმავლობაში 3128 პირი დაინფიცირდა. შესაბამისად, COVID ინფიცირებულთა რაოდენობა ქვეყანაში 111818-მდე გაიზარდა. ამასთან, ბოლო დღე-ღამეში 3045 პირი გამოჯამრთელდა. ჯამში მათი რაოდენობა 92215 გახდა. გარდაიცვალა 39 ადამიანი და 2020 წლის 26 თებერვლიდან დღემდე კორონავირუსის დიაგნოზით სულ 1051 გარდაცვალების შემთხვევაა დაფიქსირებული. კარანტინის რეჟიმში იმყოფება 2102 მოქალაქე. სტაციონარში მეთვალყურეობას გადის 6192 ადამიანი. COVID სასტუმროში მყოფი პირების რაოდენობა კი 3729 შეადგენს. საქართველოში კორონავირუსის რეკორდული შემთხვევების მატების გამო სახელმწიფო შეზღუდვების გაფართოებას გეგმავს. ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით, რეგულაცია სავარაუდოდ შეეხება გადაადგილების სიხშირეს. აუცილებელია თუ არა სატრანსპორტო საშუალებებზე შეზღუდვების დაწესება და რას ფიქრობენ ადგილობრივები დაანონსებულ რეგულაციებზე. ახალციხელები ნათია ლომიძემ გამოკითხა. ტრანსპორტი რო აგრძელონ ხალხსა, ისეც უჭირდა, როგორ გაუნა იარონ და იარსებოს ადამიანო, პროდუქტი გინდა, რაღაცა გინდა, ეკი მიგჭირდება. არ არის ნამდვილად კარგი. რაღაც გზები უნდა გამონახოს, რომ რაღაც ამოიწიოს ცოტა ამ ხალხმა, თორე რა ვიცი, რა გვეშველება, მე აღარ ვიცი. ეხლა წამოვედი უდიდან, რომ ვიყიდო რაღაცა და წავიღო და ჩამო. ჩაკეტილი ვიყო, რა ვჭამო მითხარ. მომიტანს მე, ვისაც მანქანა ხარ, კი ბატონო წამოვა ისა, მე ის წამოვედი. აი, ლისტა მოგდები. მოგდე. უნდა ევროპიბადით. და გოგარი იქნება 10 კაცი და 7 კაცი და 30 კაცი შეკრება. და ნიჯობია ჩაიკეთოს. თემიაზე. სახელმწიფო შორის მაიგზალოს და ესა სოფლებმა იარონ რა არის, მაგრამ სოფლებს ხომ უნდა ესა. და ყველაფერზე იმოქმედებს, მაგრამ დღესდღეობით არ არის, არც ისე არ არის შემოსავალი. არის ჯობია დაკეთვა მაგას ვიდრე ასე წვალებას. ფიქრობთ უნდა დაბიკეტოთ? აუცილებლად. მაგრამ ჯობია დაკეტილი იყოს. აზრი არ აქვს, ხალხი ცოდოა, დატანჯულია ხალხი. ვინც მიდის, ისიც მიდის, ავამტყოფ. ექიმთან თვირიში. გამყოფი გაღარავია, შეჩინებულია ხალხი წევს ამ. მას მუშაობა ქვია და არც უმუშევრობა. ესა თავს ვატყუებს, მეტი არაფერი. მე არ ვარ თან ახლა რომ დაუნი გამოაცხადო. უბრალოდ შეიძლება წერტილოვანი რაღაცა ეგრეთი გაკეთდეს, სადაც ბევრია და რაღაცა. სუნთლად გაჩერება ტრანსპორტისა, რა სწორია. თუ დაიცავენ წესრიგს აზრი არ აქვს. ერთის მხრივ ჯანდაცვის მოშლილი სისტემა და მოდუნებული საზოგადოება, ხოლო მეორეს მხრივ ახალი პლატფორმა კოვაიდერი, რომელიც COVID ინფიცირებულებს სახში მკურნალობის პროცესში დაეხმარება. დეტალებზე მეცხრე არხს ნინო ზამბახიძე ესაუბრა. პირველი გამომწვევი მიზეზი რაც იყო, არის ის სირთულე, რომელიც დღეს ქვეყანაში არის, პანდემია, რომელიც მძვინვარებს და პირველადი ჯანდაცვის რგოლი სამწუხაროდ რომელიც კარგად არ ფუნქციონირებს. ჩვენი ერთ-ერთი დამფუძნებელი ერთიანობის სწორედ გახდა COVID ინფიცირებული, მან ვერ მიიღო ინფორმაცია, სად უნდა გაიკეთებინა ტესტი, რა დროს უნდა გაიკეთებინა სისხლის ანალიზი ან საერთოდ რა მედიკამენტით უნდა
იმკურნალა, შემდეგ შევიდა და გაწევრიანდა სხვადასხვა ჯგუფებში და უბრალოდ შეშინდა. ნახა, რომ იქ ადამიანები ერთმანეთს არაკვალიფიციურ ინფორმაციას აწვდიან და შესაძლებელი იყო, რომ ისინი არა მხოლოდ COVID ინფიცირებით ყოფილიყვნენ მსხვერპლი, სიტყვასიტყვით მსხვერპლი აი ამ COVID-ის ვირუსისა, არამედ არასწორი მედიკამენტების მიღებით. და შესაბამისად დამირეკა და მითხრა, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ერთიანობის პლატფორმა, რომელიც იქამდე ჩამოვაყალიბეთ ჩვენ და ვთქვათ, მოწყვლადი ჯგუფებს ეხმარებოდა და 7000 ოჯახი ყავდა ბენეფიციარი, იქნებ გაგვეკეთებინა ესეთი პლატფორმა ხელოვნური ინტელექტის საშუალებით, რომ ყველა ინფორმაცია, რომელიც ადამიანს დაინტერესებდა, ყოფილიყო ერთ სივრცეში. და მე მაშინათვე დავუკავშირდი ცნობილ იმუნოლოგს ბატონ ბიძინა კულუმბეგოვს, რომლისთვისაც ეს სოციალური პროექტია ნამდვილად, ის ყოველთვის მზათარი ადამიანებს დახმარების ხელი გაუწიოს. ჩვენ ერთად დავსხედით, შევიმუშავეთ ალგორითმი, ყველა კითხვა, რომელიც არსებობდა საზოგადოებაში COVID-თან მიმართებაში, სწორედ ბატონო ბიძინამ გაცა პასუხი და შემდეგ უკვე ჩავაშენეთ ეს ხელოვნურ ინტელექტში. ეს არის უნიკალური, ასე ვთქვათ, პლატფორმა, სადაც მესენჯერის საშუალებით თქვენ ერთი წამის სიზუსტით შეგიძლიათ მიიღოთ ყველა კითხვაზე პასუხი, რომელიც COVID-ს ეხება. არა მხოლოდ ინფიცირებული ადამიანებისთვის არის, ეს არის მათთვის, ვის დაინტერესებულია COVID-ის მდგომარეობით, თქო რა სიახლეებია, სად შეიძლება მიიღონ დახმარება, ან რა სახის დახმარება შეიძლება მიიღონ. თუმცა მნიშვნელოვანია ისიც, რომ ჩვენ ახლა მუშაობთ დამატებით ლაივ ექიმი გვინდა ყავდეს, რომელიც ონლაინ რეჟიმში გაცემს არაპროფილურად, ანუ არა მხოლოდ COVID-ზე პასუხს, არამედ სხვადასხვა დაავადებების კუთხით, იმიტომ რომ გუშინ ღამე 12-13 საათზე ჩაუშვით პლატფორმა, ერთდროულად 5000 ადამიანი შემოვიდა და წუთში იწერებოდა 100 ადამიანი. გარდა COVID-ისა ქონდა სხვადასხვა კითხვები, რომელიც კვალიფიკაცია ჩვენ ნამდვილად არ ყოფნის, ამიტომ რა თქმა უნდა ბატონ ბიძინას კი, მაგრამ ჩვენ არა. შესაბამისად ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ ლაივშიც არსებობთ ეს ექიმი და ეს ექიმები, რომლებიც ინფიცირებულები არიან COVID-ით, არიან სახლში, გვინდა რომ მათი ცხოვრება შევახსოვოთ, რაღაცნაირი სოციალური პასუხისმგებლობაც, საშუალებაც მივცეთ, ასევე ფინანსური მხარდაჭერა გამოუთქვათ ამ ექიმებს, რომ მათ შეძლონ უკვე ონლაინ რეჟიმში ესე ინდივიდუალურად იმ კითხვებზე გაცემა პასუხის, რომელიც აქვთ დღეს ჩვენ მომხმარებლებს. ჩვენ ვბრძანეთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი შემოვიდა ერთდროულად პრაქტიკულად 5000-მდე. ძირითადად რა კითხვებით მოგმართავდნენ ეს ადამიანები და ასევე რომ ვისაუბროთ იმ სისტემაზე, რამაც გამოიწვია რეალურად ამაზე ფიქრი რომ დაეწყოთ ადამიანებს. თუნდაც ის, რომ ვთქვათ, ინფიცირებულთა რაოდენობა იზრდება ყოველდღიურად, ასევე COVID ინფიცირებული გარდაცვლილთა რაოდენობაც მნიშვნელოვნად იზრდება და რეალურად სახედება აქვს შედეგი, როდესაც ვთქვათ, ინფიცირებული ადამიანები ვერ სარგებლობენ COVID სასტუმროებით, კლინიკებით და მათ პრაქტიკულად საკუთარი სახსრებით, საკუთარი ხარჯებით, ესე სოციალურ ქსელში, ხშირ შემთხვევაში წაკითხული ვთქვათ, რეკომენდაციებით უწევთ ხოლმე საკუთარ ჯანმრთელობაზე ზრუნვა. აი, როგორ შეაფასებთ არსებულ სურათს? მე პირველი ვიტყოდი, რომ არსებული სიტუაცია გამოიწვია თითეული ჩვენთაგანის არა პასუხისმგებლობით მოკიდებულმა საქმემ. ანუ ჩვენ ვიცოდით, რომ ეს დღე დადგებოდა, ჩვენ ყველას გვეუბნებოდნენ, რომ მეორე ტალღა იქნებოდა, ქთხოვდნენ, გვაფრთხილებდნენ, რომ რაღაცნაირად თავი შეგვეკავებინა ხალხმრავალი შეკრებებისგან, მისვლისგან, მოსვლისგან, რომელიც ჩვენ რაღაცა ქართველებს რატომღაც არ ვიცი, ვერ დავიჯერეთ, რომ COVID-ი ჩვენთანაც ესე მძიმედ მოვიდოდა თუ რა შეიქნებოდა საქმე. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი. მეორე მიზეზი გახლავთ ჯანდაცვის სისტემის გაუმართავობა, ანუ პირველად ირგოლის გაუმართავობა, სადაც არ არის ექიმის, ოჯახის ექიმის ინსტიტუცია კარგად აწყობილი. ეს გახლდათ გამოწვევა იმისი, რომ ერთად კონსოლიდირებული ინფორმაცია არ არსებობდა და განათლება საზოგადოებაში ისეთი არ არის, როგორიც საჭიროა რომ იყოს. ჩვენ დღემდე მაინც, ეს არ არის მხოლოდ COVID-ის პრობლემა, დღემდე მაინც მეზობლის ნარჩევი წამლით უკურნალობთ და ეს ვიღებთ რჩევებს მეგობრებისგან, რომელსაც არ გააჩნიათ სამედიცინო განათლება, ხო? აი, ამის ნაზავმა გამოიწვია ის მძიმე ვითარება, რაც რეალურად დღეს ქვეყანაში დადგა.
მეორე თემა რაც იყო არის ის რომ იმდენად გადატვირთულია ეს ნაკადები 112-ში წარმოუდგენელია და რეკავდრო ათასობით ადამიანი რეკავს სავადმყოფოები გადაჭედილი არის პაციენტები და რიგ შემთხვევაში ბევრ სავადმყოფოს ყავს ისეთი პაციენტი რომელსაც არ ჭირდებოდა და არ იყო კრიტიკული მნიშვნელობის მისი განთავისუფლება და სახლში მკურნალობა იყო შესაძლებელი თუმცა ამ ვირუსს ახლავს ჩემი აზრით ძალიან დიდი პანიკა ანუ როდესაც ჩვენ საუბრობთ რომ მხოლოდ მაშინ უნდა მოხდეს ადამიანის გადაყვანა სავადმყოფოში როდესაც მას აქვს ქოშინი ჰაერის უკმარისობა ეს შეიძლება რიგ შემთხვევაში პანიკურ შეტევასაც თან ახლდეს ამიტომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება არ არის ხაუზონინო ამის ერთმანეთისგან გარჩევა იმიტომ რომ ერთის მხრივ კი არის პანიკა მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ ქონდა შედეგები როდესაც ვთქვათ იგივე ლეტალურად დასრულდა ადამიანების მხოლოდ იმის გამო რომ დაგვიანებით მიმართეს ვთქვათ კლინიკებს აბსოლუტურად აი მაგ პასუხამდე მივდივარ სწორედ აი სწორედ აი ასეთი ხელოვნური ინტელექტის ჩართვი შეიძლება მართვა იმისი რომ განასხვავო რა მდგომარეობა გაქვს ხო აი მაგალითად როდესაც ჰაერის უკმარისობა და ვამბობთ რომ ქოშინი გონდა ჰაერის უკმარისობა მაგ კრიტიკულად მნიშვნელოვანია თქვა სატურაციის დონის განსაზღვრა ჩვენ აი ამიტომაც დავიწყეთ ამ ინფორმაციის სრულად ერთ-ერთში მოქცევა რომ ადამიანებმა უნდა გაიგონ რა არის სატურაცია უნდა იცოდნენ როგორ შეიძლება სატურაციის გაზომვა რა კრიტიკული ნიშანია მაშინ როდესაც ისინი არ აქვს მნიშვნელობა ფეხით მოუწევთ თუ არა სავადმყოფოში მისმა უნდა მივიდნენ და უნდა აიძულონ ექიმები რომ მათ ჟანგბადი მიეწოდოთ ანუ ძალიან ბევრი რამ არის პრინციპში პასუხისმგებლობა და ეს ვალდებულება ავიღეთ ისეთ რამეზე რომელიც ჩვენთვის უცხოსფერო იყო ამიტომ სწორედ შემოვიყვანეთ ბატონი ბიძინა გულუბეგოვი იმისთვის რომ მას ჰქონდეს თუმცა ინფორმაციაზე მაგაც ეს პასუხი და ის ყველა კითხვა რომელიც საზოგადოებაში ჩნდება თუ რა დროს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ეს ადამიანების სავადმყოფოში მოხდეთ მაგაც ეს პასუხი იმიტომ რომ დღეს ერთმანეთის რჩევით როგორც თქვენ ბრძანეთ ძალიან ძიმე შედეგამდეც ვართ მისული. შეიძლება ყურადღება არ მიაქცია ამ მეზობელმა უთხრა რომ ანტიბიოტიკი მიიღოს და სიცხეს დაწეს და ასე შემდეგ. ამიტომ ეს პლატფორმა შეიქმნა აი ამ ეს ვთქვათ ძიმე სოციუმის და ძიმე ტრაფიკის გასანეიტრალებლად რაღაცნაირად სრულად რა თქმა უნდა ჩვენ ყველაფერს ვერ მოვიცავთ. ყველა კითხვა რაც დაგროვდება ასევე ჩვენ ვეცდებით რომ უპასუხოთ შევიმუშავოთ და გავაძლიეროთ და გავართულოთ უფრო ეს პლატფორმა იმ კუთხით ამ ინფორმაციული უფრო მეტი თავყრილობა მოვახდინოთ თუმცა რა თქმა უნდა ეხლა ჩვენ ვერ ჩავანაცვლებთ რეალურ ექიმებს და ვერ ჩავანაცვლებთ ამბულატორიებს და სავადმყოფოებს მაგრამ სწორი ინფორმაციის მიწოდებას შევძლებთ აი ეს პრობლემა სწორი ინფორმაციის მიწოდება ამ დროს ქალბატონინო როგორ ფიქრობთ თქვენ და ძირითადად რას არის აი მოგხსენებ მარტივ მაგალითებს, რისიც ხერფლით შეიძლებოდა სანდრო გამხდარიყო. სწორედ ის ადამიანი, ვის ინიციატივითაც ჩვენ დავიწყეთ კოვაიდერის შექმნა. ერთ-ერთმა მომხმარებელმა სოციალურ ქსელში ურჩია მას, რომ უნდა მიიღოს სისხლის გამათხელებელი იმისთვის, რომ არ დამარტოს ტრომბის, ეს ვთქვათ, შედედება არ მომხდარიყო ორგანიზმში, რადგან კოვიდი ამას იწვევდა. და მან დაიწყო მოხმარება და მერე უბრალოდ აი ეს გადაამოწმა ექიმთან შეძლო და გადაამოწმა ექიმმა რომელმაც უთხრა რომ რას ლაპარაკობ როგორ შეიძლება ამას შეიძლება უნებლიე სისხლდენა გამოიწვიოს გათხელებულმა სისხლმა თუ არა გაქვს ამისი მოთხოვნა თუ არა გაქვს ანალიზი და თუ არ არის პასუხი საჭირო არის ექიმისგან არავითარ შემთხვევაში ამის გაკეთება არ შეიძლება თქვენ ახლა წარმოგიდგენიათ რამდენი სანდრო ყავს ამ ქვეყანას რომელიც შეიძლება მსგავსი ა ეს ვთქვათ მსგავსი შედეგის მსხვერპლი იყოს ხო აი ძალიან ბევრი ადამიანი კიდე დღესაც სოციალურ ქსელში შევხვდა რომ 39 მაგ სიცხე და რა დავლიო იმესილი თუ ეს უკვე 10 ისი ვიტამინები ანუ აი დღესაც კი არ არის ინფორმაცია ხელმისაწვდომი როდესაც რაც არ ჩართო ყველგან კოვიდზე არის საუბარი ეს არის ჩვენი ქვეყნის გამოწვევა და კიდევ ერთ დავამატებ ჩვენ ახლა მუშაობთ რომ ენებით შეეცვალოს პლატფორმას იმიტომ რომ სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზეც გვინდა რომ ხელმისაწვდომი გახდეს პლატფორმა იქიდან გამომდინარე რომ ეთნიკურ უმცირესობაში ჩვენი ქვეყნის საფუძვლად ბევრი ქართულად საერთოდ არ საუბრობს და მაგამდე საერთოდ არ მიდის ინფორმაცია დღეს ქვეყანაში
ეპიდემიურად რა მდგომარეობა არის. ისინი განაგზობენ, ქორწილები იქნება, ის ქელეხები იქნება, თუ სხვადასხვა თავის თავშეყრის ადგილში ისევ ან სახლში იკრიბებიან ძალიან ბევრი ერთა და მალავენ, ვისაც კოვიდი აქვს. ამიტომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია სწორად დროულად სოციალური ქსელის გამოყენებით, იმიტომ რომ ვიცით, უმეტესობა მაინც სოციალურ ქსელს იყენებს და ჭკვიან ტელეფონებში თან აქვს, რომ მოხდეს მათი ინფორმირება. ფიქრობთ თუ არა, რომ ვთქვათ, მოსახლეობის ესეთი ინერტული დამოკიდებულება, თუნდაც ის, რომ ვთქვათ, ზოგს დღემდე არ ჯერა, ზოგი ვთქვათ, ჩოულ რიტმში განაგრძობს ცხოვრებას, არის მაინც მეტნაკლებად დამოკიდებული იმაზე, რომ ხშირ შემთხვევაში მაინც უჭირთ ხოლმე ადამიანებს იგივე, ვთქვათ, სპეციალისტებისგან რჩევის მიღება, დროულად დაკავშირება და ასე შემდეგ. და ვთქვათ, ჩვენ ხშირად მოგვისმენია, როცა გვეუბნებიან, რომ იცი რამე სახლში გადავიტანე და ვთქვათ, მხოლოდ ერთხელ დამირეკეს და ეს იყო და ნუ მერე რა მოხდა. აი, თვითონ ეს სისტემა და მიდგომა, ვთქვათ, საზოგადოების მისამართი, ჯანდაცვის უწყებებიდან იწევს თუ არა ამ უკავშირს დღეს რა ვითარებაც გვაქვს ქვეყანაში, როგორ გონიათ? აბსოლუტურად გეთანხმებით, რა თქმა უნდა, პირდაპირ პროპორციულად იწევს. პირველი ის, რომ როდესაც ადამიანები და თქვენ იცით, რომ სოციალური ქსელი არის ერთ-ერთი საშუალება, სადაც ძალიან სწრაფად ვრცელდება ინფორმაცია. კარგიც და ამავდროულად ცუდიც, ხო? შესაბამისად, როცა ადამიანები ამბობენ, რომ აი ვიყავი 38 სიცხე მქონდა სახლში, ვიყავი 10 ჯერ დავრეკე, სასწრაფო არ მოვიდა და ნუ არაფერი გადავიტანე და ჩვეულებრივად კარგად ვარ. სხვა ადამიანის მოლოდინიც არის, რომ ისიც ასე მარტივად გადაიტანს. მაგრამ ჩვენ არ ვიცით, რომელ ადამიანს რა თანდები დაავადება. შესაძლებელია ვიღაცამ საერთოდ უსიმპტომოდ ფეხზე გადაიტანოს და მერე სისხლში ანტიგენი დააფიქსიროს და მიხვდეს, რომ თურმე კოვიდია გადატანილი, როცა ამავდროულად მათ შორის ახალგაზრდა და ხნიერმა ადამიანმა ძალიან ძიმედ გადაიტანოს და ინტუბაციაც კი დაჯერდეს. მსოფლიოში არსებული პანდემიის გამო საგანმანათლებლო სფეროში საზღვარგარეთ ასობით ვიზიტი გადაიდო ან საერთოდ აღარ იმართება. რა პრობლემების წინაშე დააყენა COVID-19-მა განათლების სფერო და რა გამოწვევების წინაშე დგას ონლაინ სწავლება, ნახეთ ვერონიკა გვარამაძის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან. თორნიკე მანუელიშვილი ფლექსის ერთ-ერთი ფინალისტია სამცხიდან. გაცვლით პროგრამაში გამარჯვება, რომლითაც ამერიკაში ერთწლიანი ცხოვრებისა და სწავლების უფლება მოიპოვა, მარტივი არ ყოფილა. შტატებში ივლისში უნდა წასულიყო. კორონავირუსის პანდემიისა და საზღვრების ჩაკეტვის გამო მოსწავლის განგზავრება 2021 წლამდე გადაიდო. თორნიკე იმედოვნებს, რომ მომავალ წელს საზღვრები გაიხსნება, ამერიკაში წასვლას შეძლებს და პროგრამის ფარგლებში დაგეგმილ სწავლების კურსს გაივლის. ბრიტანულ-ამერიკ 13 მაისს დაგვირეკეს და შეგვეტყობინეს იმის შესახებ, რომ უკვე უნდა მოგვემზადებინა პროცედურები, რომ შემდეგში უახლოეს მომავალში გაფრენილიყავით ამერიკაში, მაგრამ გარანტიას და იმის პირობას არ გვაძლევდნენ პანდემიიდან გამომდინარე, რომ აირჩეოდა ჩვენი ოჯახები, აღდგებოდა ფრენები, გაცვლითი პროგრამით სადმე წასვლა და მითუმეტეს ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე სასწავლებლად წასვლა არის საწინდარი იმისა, რომ შემდეგ მომავალში ადამიანი გახდეს წარმატებული. კორონა პანდემიის გამო გამოწვევის წინაშე აღმოჩნდა კახაბენდუკიძის სახელობის ფიზიკის სტუდენტური რიგით მე7 კონფერენციის გამარჯვებული მარიამ არუსტაშვილიც. თორნიკესგან განსხვავებით, მე4 კურსის სტუდენტის მექსიკაში დაგეგმილი ვიზიტი საერთოდ გაუქმდა. მარიამმა კონფერენციაში მონაწილეობა პირველად მიიღო. გაიმარჯვა კიდეც, თუმცა არ გაუმართლა. სტუდენტის თქმით, საზღვარგარეთ მიღებული გამოცდილება მას სამომავლოდ კარიერულ წინსვლაში გამოადგებოდა. მექსიკაში ძალიან ცუდი ვითარება იყო ამ მხრივ და შესაბამისად რავი ვერ სადაც ვერ წავედი, საერთოდ არ ჩატარდა, არც ონლაინ ჩატარდა, უბრალოდ გაუქმდა. გავიცნობდი სხვა, ვთქვათ, სხვა ქვეყნებიდან სტუდენტებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ასევე ვთქვათ, შემდეგ საზღვარგარეთ სწავლის გასაგრძელებლად რაღაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტივობა არის. მექსიკაში ძალიან მინდოდა, იმიტომ რომ რაღაც უფრო ისეთი ქვეყნები, ევროპაში კიდე უფრო მარტივი არის მიმოსვლა ხა ჩვენთვის და იქ წასვლა რადის მომიწევს, საერთოდ მომიწევს თუ არა ცხოვრებაში კაცმა არის ის. პანდემიის გამო ამერიკის შეერთებულ შტატებში მედიაგანათლების პროგრამის ფინალისტების ვიზიტიც გადაიდო. სამცხე-ჯავახეთიდან პროგრამის ერთ-ერთი გამარჯვებული ნინო ვართაპეტიანია, რომელიც საზღვარგარეთ სასწავლებლად მაისში უნდა წასულიყო. მისი თქმით, პროგრამაში ჩართვა 35 წლამდე ასაკის პირებს შეუძლიათ. ეს კი ერთ-ერთ შემაფერხებელ გარემოებას წარმოადგენს. მიმდინარე წელს გავხდი მედიაგანათლების პროგრამის ერთ-ერთი გამარჯვებული. ამისთვის მინდა მადლობა გადაუხადო ამერიკის საელჩოს, რომლის მხარდაჭერითაც იმართება ეს პროგრამა. პანდემიის გამო გადაიდო ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ძალიან საინტერესო კურსია დაგეგმილი ჟურნალისტებისთვის. ეს არის ონლაინ და ზოგადად ციფრული მედიის კუთხით. ხშირად არის ხოლმე
ასაკობრივი შეზღუდვა, ძირითადად 30-35 წლამდე ასაკის ადამიანებს შეუძლიათ მსგავს პროგრამებში ჩართვა, რაც ამ კატეგორიის ადამიანებისთვის, რა თქმა უნდა, არის შემაფერხებელი, ვინც არის 35 წელს ზემოთ, არ ეძლევა იგივე შანსი, რომ გამოიყენოს, ჩაერთოს, ისწავლოს მეტი და შემდეგ გამოიყენოს ეს ცოდნა პრაქტიკაში. გაცვლითი პროგრამების განხორციელება შეფერხდა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტშიც. კორონაპანდემიის პირობებში სტუდენტების საზღვარგარეთ გამგზავრებას ვეღარ ახერხებენ. არაერთი საერთაშორისო პროგრამა რეგიონში საზღვრების ჩაკეტვის გამო შეჩერდა. შედეგად ახალგაზრდებმა საზღვარგარეთ განათლებისა და გამოცდილების მიღების შანსი დაკარგეს. ახალციხის უძველეს სინაგოგაში სათვალთვალო კამერები დაამონტაჟეს. უძველეს ებრაულ სალოცავს ვიდეოთვალი უსასყიდლოდ გადასცა ისრაელში ემიგრაციაში მყოფმა ახალციხელმა თანამემამულემ. მოქალაქეებმა სინაგოგის დახმარება მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც მეცხრე არხმა სალოცავის საჭიროებაზე სიუჟეტი მოამზადა. პანდემიის დროს დაცარიელებული სინაგოგა, რომ შესაძლო კრიმინალის ობიექტი არ გამხდარიყო, მეთვალყურემ სიმონ ლევიშვილმა მუნიციპალიტეტის მერიას ვიდეო კამერებისთვის თანხის გამოყოფა სთხოვა. თუმცა ორთვიანი ლოდინის შემდეგ ადგილობრივი ხელისუფლებისგან უარი მიიღო. სიმონ ლევიშვილის პრობლემა ახლა ინტერნეტია. იმისთვის, რომ სახლიდან კამერების შემოწმება შეძლოს, ამ მომსახურებით სარგებლობა მოუწევს. სინაგოგის ერთადერთი მცველი იმედოვნებს, რომ კეთილი ადამიანების დახმარებით მალე ამ პრობლემასაც მოაგვარებს. ჩვენ დახმარებით გამოსცენ კეთილი ადამიანები. ამერიკაში, ისრაელიდან, თბილისიდან. ზოგი ფული გამომიგზავნეს, აპარატურა გამოაგზავნა. დაცული ვიქნები, ღმერთს მარაქნას, რაღაც რომ მოხდეს, მაინც წერ და ეს გამომჟამდება. ახლა მინდა ინტერნეტის შემოყვანა, ეს უარს მეუნებია. უარს როგორ მეუნებია, კომპანია კი არ მეუნებია უარს. ენერგო პო არაძლევს უფლებას, რომ გამოჭიმოს ეს მავცული, რომ შემოიყვანოს ინტერნეტი აქ. და გამოშვების დასასრულს ეთერს ვუთმობთ თბილისის სტუდიას. ქვეყნისა და მსოფლიოს ახალ ამბებს უკვე ჩემი კოლეგები გაგაცნობენ. მოგესალმებით თბილისის სტუდიიდან. ინფექციის შემთხვევათა რიცხვის ზრდა ოპოზიციური პარტიების წინასაარჩევნო და არჩევნების შემდგომ აქტივობებთან არის დაკავშირებული. ასე თვლის ვიცე-პრემიერი მაია ცხიტიშვილი. მან დღეს გამართულ სპეციალურ ბრიფინგზე ეს არაერთი კითხვის პასუხად მრავალგზის აღნიშნა. ჟურნალისტების მიერ დასმულ კითხვებს, კითხვების უმრავლესობას კი მან არაკორექტული უწოდა. მოვისმინოთ ერთ-ერთი პასუხი, თუ რატომ არის მაია ცხიტიშვილის აზრით ინფექციის მზარდი მაჩვენებელი დაკავშირებული საპროტესტო აქციებთან. გულისხმობ იმ სამწუხაროთა არა უპასუხისგებლო პოლიტიკურ კამპანიებს, უპასუხისგებლო აქციებს, რომლებიც არა მარტო არ მიუწოდებდნენ თავის ამომრჩეველს, რომ პირბადე გამოიყენებიდან, არამედ პირიქით რაღაც ერთგვარი დამოუჩილებლობის პროტესტის სახით, ვთქვათ, პირბადის გამოყენებისკენ ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ საუბრობთ მობილობის შემცირებაზე და როდესაც ჩვენ ვხედავთ ასეთ აქციებს, ასეთ აქტივობებს ქუჩებში, განსაკუთრებით იქ, სადაც ხედავთ, რომ მათ შორის არავითარი წესების დაცვა არ ხდება და პირიქით მიწოდებაც კი ხდება, რომ წესების დაცვა არ მოხდეს, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ეს ყველაფერი არ აისახოს იმ რიცხვებში და სწორედ ამ რიცხვებს უკავშირდება, ამ აქციებს უკავშირდება ეს დინამიკა, რომელიც ჩვენ დღეისთვის გვაქვს. ვიცე-პრემიერის დარად საპროტესტო აქციებს უკავშირებს შემთხვევათა ზრდას ჯანმრთელობის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძეც, რომელიც ამასთან აცხადებს, რომ ეგრეთ წოდებული საწოლ ფონდიც, რაზეც ჩვენ გუშინ მქონდა საუბარი, რომ პრობლემურია, საკმარისად არის ქვეყანაში მობილიზებული და ეპიდემიის მართვაც სწორად მიმდინარეობს. ასევე ტიკარაძე აღნიშნავს, რომ ხმები მისი გადადგომის შესახებ არის მცდარი და სიმართლეს არ შეესაბამება. აქციებთან მიმართებაში ჩვენ ვხედავთ ფაქტებს და ეს მაძლევს და ასევე ქალბატონ მაიას იმის მტკიცებულებით ფორმაში საუბრის უფლებას, რომ ეს ნამდვილად იყო გამავრცელებელი ვირუსის. ეს არ არის მხოლოდ ჩვენი მოსაზრება, ჩვენ ვიცით არაერთი ქვეყნის მაგალითი, სადაც მსგავსმა ქმედებებმა გამოიღო შედეგი და მოხდა ვირუსის გავრცელება. ძალიან ბევრმა ქვეყანამ, გაცილებით უფრო ძლიერმა, ვიდრე არის საქართველო, იქონია პოსტარჩევნების ეფექტი და ჩვენც გვაქვს დღესდღეობით ეს ეფექტი ინფექციის გავრცელებასთან მიმართებაში.
ეფექტი ინფექციის გავრცელებაზე, რომ სხვა მიზეზებითაც არის განპირობებული, ამაზე დღეს კანცელარიაში გამომსვლელებს შორის მხოლოდ ამირან განყრელიძე საუბრობდა. მისი კომენტარის მიხედვით მიზეზია მოსახლეობის მხრიდან სხვადასხვა ეტაპზე წესების დაუცველობა, ამ წესების დაცვის ნაკლები კონტროლი, აქციებიც ნაწილობრივ. მოკლედ, ამირან განყრელიძე ამბობს, რომ მიზეზი მრავალგვარია, მაგრამ არა დაავადებათა კონტროლის სამსახურის ან საკოორდინაციო საბჭოს მუშაობასთან დაკავშირებული. Და მთავარი კვლავ და კვლავ წესების დაცვაა. მათ შორის ღია სივრცეებში პირბადეების ტარება. შეგახსენებთ, ეს განცხადებები დღეს კანცელარიაში დახურულ სივრცეში გაკეთდა ათეულობით ჟურნალისტის და ოპერატორის თანდასწრებით, სამივე გამომსვლელი ოფიციალური პირი პირბადის გარეშე იყო. ცხადია, ვიცე-პრემიერის და მინისტრის განცხადებებს უკვე გამოეხმაურნენ ოპოზიციის ლიდერები, რომლებიც თავის მხრივ თვლიან, რომ ინფიცირებულთა რიცხვის ზრდა ეპიდემიის არასწორ მართვას უკავშირდება. ინფიცირებულთა რიცხვი რომ კვლავ გაიზრდება, ამაზე თავად ამირან გამყრელიძე საუბრობს. ამიტომ ეს რაოდენობა 3128 ვთქვით რომ ნუ დაგვამშვიდებს, იმიტომ რომ კლება ჯერ არ არის, პირიქით მატება არის და მატება კიდევ გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ შევდივართ უკვე პიკში და პიკი რამდენ ხანს გაგრძელდება ჩვენ ეს არ ვიცით. ჩვენ ვიცით რომ აქტიურად თანამშრომლობთ ვაშინგტონის უნივერსიტეტის სიეტლში, რომელიც არის ჯანმრთელობის გაზომვათა და შეფასებათა ინსტიტუტთან და ამიტომ გვიკეთებს პროგნოზირებას, რომ სადღაც დეკემბრის პირველ კვირაში უფრო გვექნება შემთხვევათა ზრდა, ანუ ასეთი. და თუ არ პირდაპირ არის მითითებული, თუ არ შემოვიღეთ და უფრო არ გავამკაცრეთ არსებული შემზღუდველი ღონისძიებები, პიკი შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს. აი ასეთ ფონზე დღეს გაირკვა, რომ ლოკდაუნი მისი პირდაპირ მნიშვნელობით ჯერჯერობით არ გვექნება. გვექნება ეგრეთ წოდებული წერტილოვანი შეზღუდვები, რაც დღეს ზოგიერთ დიდ ქალაქში ღამის საათებში გადაადგილების შეზღუდვას გულისხმობს, ასევე თბილისის, რუსთავის, ქუთაისის, ზუგდიდის, თელავის, ზესტაფონის, გორის, გარდაბნის, ფოთსა და მარნეულის სკოლებში სწავლა კვლავ დისტანციურად გაგრძელდება სემესტრის დასრულებამდე. არიგეგმება საველე ჰოსპიტალების მოწყობა. მთავრობის გუნდის ინფორმაციით დაწყებულია მომზადება ვაქცინაციისთვის დროულად მისაღებად ვაქცინების და პირველი ჯგუფი, რომელსაც შესაძლოა ჩაუტარდება აცრები, იქნება სწორედ ექიმთა ჯგუფი. ეს გადაწყვეტილებები ჩვენ საკოორდინაციო საბჭოს მორიგის ხდომის შედეგად გავიგეთ. ვინ და რა არის საკოორდინაციო საბჭო, ამის გარკვევას ჩვენი ჟურნალისტი ეცადა. ვინ არიან უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს წევრები და რა პასუხის მგებლობა აქვთ? ოფიციალური ინფორმაციით, პანდემიის სამართავად უწყებათა შორის საბჭო 28 იანვარს შეიქმნა. მას პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს. იგი მთავრობის, პარლამენტის და პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლებს, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელებსა და ინფექციონისტებს აერთიანებს. ეს საკოორდინაციო საბჭო შეიქმნა იანვარში, 28 იანვარს, და ეს იყო ის პერიოდი, როდესაც საქართველოში ჯერ არც ერთი ინფიცირების შემთხვევა არ იყო დაფიქსირებული. ინფიცირების შემთხვევა რეალურად ქვეყანაში დაფიქსირდა მხოლოდ ერთი თვის შემდეგ. კორონავირუსის პანდემიის გამო შექმნილი უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს შემადგენლობის გაფართოებასთან დაკავშირებით საკითხი ოპოზიციასა და არასამთავრობო სექტორში არაერთხელ დასმულა. ეს არის ჩაკეტილი საბჭო, რამდენიმე პროსამთავრობო სპეციალისტისგან, ასევე საჯარო დაწესებულებების ხელმძღვანელებისგან შემდგარი. ეს ფაქტიურად არერთხელ განიცხადებია, ახლაც ვამბობ, რომ საკოორდინაციო საბჭო იქცა სამწუხაროდ ქართული ოცნების პარტიის დანამატად და არა რაღაც საკოორდინაციო პროფესიონალთა ჯგუფად. არა დამაკმაყოფილებელია მისი მოქმედება, დახურულია მთლიანად პროცესები, არ არის გამჭვირვალე და ესეც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბარიერი, იმიტომ რომ ნებისმიერი გადაწყვეტილებას მთავრობის იქნება ეს საკოორდინაციო საბჭოს მოსახლეობა უნდა ხდებოდეს ნდობით. საკოორდინაციო საბჭო არ ასრულებს თავის ძირითად ფუნქციას, კოორდინაციას არ ახორციელებს სხვადასხვა შტოების და სხვადასხვა მიმართულებების შორის. რამოდენიმე პროექტი შევთავაზეთ, მაგრამ რეაგირება იყო პრაქტიკულად, უბრალოდ არანაირი რეაგირება იყო. ჩვენს გავინაწილებთ პასუხისმგებლობას. უნდა იყოს და გაფართოვდეს და რა თქმა უნდა შეიცვალოს ასევე აღმასრულებელი ნაწილი,
ასევე 12 NGO-ს მიერ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებულ განცხადებაში საუბარია კრიზისების საბჭოს გაფართოების რეკომენდაციაზე. გაფართოვდეს კრიზისების საბჭოს ფორმატი, რომლის საქმიანობაში არჩევნებთან დაკავშირებული ყველა მნიშვნელოვანი აქტორის, მათ შორის პოლიტიკური პარტიებისა და არასამთავრობო სექტორის, ასევე სახალხო დამცველის ჩართვა იქნება შესაძლებელი. საბჭოს გაფართოვების შემოთავაზება რამდენჯერმე უარყვეს მთავრობის ადმინისტრაციაში. 21 ოქტომბერს მთავრობის ადმინისტრაციის უკვე ყოფილმა უფროსმა არასამთავრობო ორგანიზაციების მოთხოვნას უპასუხა თქვა, რომ საბჭოში სახალხო დამცველს და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს არ შეიყვანდნენ. მიზეზად კი ის დაასახელა, რომ საბჭო, რომელიც კონკრეტულ გადაწყვეტილებებს სწრაფად იღებს და კონკრეტული პასუხისმგებლობა აკისრია, კმედითი უნდა იყოს. ეს გახლავთ ფორმატი, სადაც კონკრეტული სწრაფი გადაწყვეტილებები მიიღება. ჩვენ არ დაუშვებთ იმას, რომ რაიმე ფორმით საბჭო გახდეს არაკმედითი. საბჭოს ფორმატი არ შეიცვლება, საბჭოს არ დაემატება არც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, არც სახალხო დამცველის ოფისის წარმომადგენელი. ამ განცხადებიდან ერთი თვის თავზე სიტყვების ავტორმა ნათია მეზრიშულმა საკოორდინაციო საბჭო თავად დატოვა. მას საჯარო სამსახურის დატოვების მიზეზებზე არ უსაუბრია, თუმცა მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურში გვითხრეს, რომ მან ეს გადაწყვეტილება პირადი განცხადების საფუძველზე მიიღო. მედიაში ბოლო პერიოდში ვრცელდება ინფორმაცია, რომ ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის თანამდებობის დატოვების საკითხიც განიხილება, თუმცა ეს ინფორმაცია მან დღევანდელ საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე არ დაადასტურა. ოპოზიციის წარმომადგენლები კი მიიჩნევენ, რომ ერთი ადამიანის თანამდებობიდან წასვლით სისტემური პრობლემები არ შეიცვლება. იმის მიუხედავად, რომ ნათია მეზრიშვილის თქმით, საბჭო არ არის ფორმატი, სადაც არჩევნებთან დაკავშირებული საკითხები განიხილება, სტოპკოვის ტრიბუნიდან პოლიტიკური განცხადებები არაერთხელ გაკეთებულა, რომელიც პანდემიასთან დაკავშირებული არ იყო. ბოლო პოლიტიკური განცხადება საკოორდინაციო საბჭოს გამართვის შემდეგ, როგორც იცით, დღეს გვქონდა, როცა ეპიდემიის მომძლავრება პოლიტიკურად მოტივირებულ საპროტესტო აქციებს დაუკავშირებს. თავად პოლიტიკურ ლიდერებს და ზოგადად საზოგადოებისთვის ცნობილ პირებს შორის ბოლო დადასტურებული შემთხვევებიდან ყველაზე გახმაურებული უკვე გამოჯანმრთელებული საბედნიეროდ პრემიერ-მინისტრის საქმე იყო. დღეს გავრცელდა ცნობა მოქმედი პარლამენტის დეპუტატის მარიამ ჯაშის COVID-ინფიცირების შესახებ. COVID-ს ებრძვის ინფექციური სხემძღვანელიც თენგის ცერცვაძეც. საზოგადოება ნამდვილად ხედავდა ამ ადამიანებს პოლიტიკურად მოტივირებულ ღონისძიებებს, თუმცა ეს ღონისძიებები, რა თქმა უნდა, საპროტესტო აქციები არ იყო. უცხოეთის ამბების დროა. ბელგიაში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა უფასო იქნება. ამის შესახებ ქვეყნის ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა. მისი თქმით, მთავრობის მიზანია მოსახლეობის დაახლოებით 20%-ისთვის ვაქცინაციის ჩატარება. როგორც ცნობილია, ბელგია უკვე ჩართულია ვაქცინის შესყიდვის პროცედურებში. ქვეყანა 7.7 მილიონ დოზა ვაქცინას მიიღებს ასტრა ზენეკასგან და 5.5 მილიონ დოზა ვაქცინას ჯონსონ ენდ ჯონსონისგან. გრძელი ბნელი გვირაბის ბოლო სინათლე უფრო კაშკაშა ხდება, ამბობს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელი. მისი თქმით, ახლა უკვე რეალურია იმედი იმისა, რომ ვაქცინა სხვა ჯანდაცვის ღონისძიებებთან ერთად ხელს შეუწყობს COVID-19 პანდემიის დასრულებას. თუმცა აქ უნდა შეგახსენოთ, რომ ერთი თვის წინ იგივე ჯანმო აცხადებდა, რომ ვაქცინა იქნებოდა მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი კორონავირუსის წინააღმდეგ გლობალურ ბრძოლაში, მაგრამ არა პანდემიის დასასრული და რომ ამ პანდემიიდან მსოფლიომ გაკოთილები უნდა გამოიტანოს. რას გოტყვის ჯანმო ხვალ, ამ ინფორმაციით ხვალ დაგებრუნდებით თბილისის სტუდია, ამის დასრულებულია. სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით თვითიზოლაციაში მყოფთა რაოდენობა არ შეცვლილა და მათი რაოდენობა ჯამში 1722 შეადგენს. ამათგან ახალციხის მუნიციპალიტეტში 791, ადიგენში 317, ახალქალაქში 100, ბორჯომში 295, ასპინძაში 122 და ნინოწმინდაში 22 პირია იზოლაციაში. კარანტინში 277 პირი იმყოფება, აქედან 64 ახალციხის, 213 კი ბაკურიანის საკარანტინო სივრცეშია მოთავსებული. ასეთ იყო 24 ნოემბრის საინფორმაციო გამოშვება ექო, რომელიც მეცხრე არხის ჟურნალისტებთან ერთად მაია ივალაშვილმა წარმოგიდგინათ. მე ხვალამდე კეთილი სურვილებით, გემშვიდობებით და ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.